ძალიან ბევრმა მკითხეთ, პირადშიც ძალიან ბევრმა მოიკითხეთ ბორგირი და მკითხეთ, რომ რატო აღარ იღებ ხოლმე ბორგირთან ერთად ვიდეოებსო. ძალიან გვიყვარს თქვენი წყვილიო, პირველ რიგში მადლობა ამისთვის, თუმცა ერთი პატარა მიზეზი ის აქვს, რომ მოკლედ ბორგირმა იტკინა ძალიან ფეხი. რაღაცა დაღმართზე დაცურდა, სასეირნოდ ვიყავით გასულები და მოკლედ იმის მერე ძალიან ტკივა და უჭირს ხოლმე მოძრაობა. ფეხიც, ანუ კუნთიც კი დაწვრილებული აქვს, იმიტომ რომ სულ ფრთხილდება, რომ რაღაცა უხეშად არ დაადგას და გამომდინარე იქიდან რაღაცა პერიოდი მოკლედ ვერ მოვახერხეთ რა მაგის გამო, იმიტომ რომ თავიდან ბევრად უფრო ტკიოდა რა. ნუ ბარემ გეტყვით აქვე, რომ იმდენად რთული არის ეს ჯვარდინა იოგის, ასე ვთქვათ, ნუ აღდგენა როგორც ასეთი ესე არ ხდება. რაღაც ტეპელო თუ რაღაცა ქვია მოკლედ იმ ოპერაციას რაც ჭირდება და როგორც გავიგე აქ დიდად გამოცდილება არ ქონიათ რა ვეტერინარებს და ნუ მოკლედ უნდა რაღაცა უნდა მოვაგვაროთ, მაგრამ ჯერჯერობით ვერ გადავწყვიტეთ ეგ ამბავი ერთი სიტყვით. ხო და ნუ მაინც რაღაცებს მაინც გადავიღებთ ხოლმე, მთლად არ დავიკარგებით, მაგრამ ნუ შევეცდებით რომ ჯერ ეს პრობლემა რაღაცნაირად მოვაგვაროთ და მერე დაგიბრუნდეთ ჩვენებურად როგორც გვჩვევია. მოკლედ მადლობა რომ მოიკითხეთ ჩემი ვაჟკაცი.